ამბებს 4-ზე კიდევ ერთხელ მოგესალმებით. პროკურატურამ გამოძიები დაადგინა, რომ კობა დავითაშვილის თავისუფლების უკანონო აღკვეთა და ნაცემ მდგომარეობაში გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადაყვანა განხორციელდა სპეცდანიშნულების რაზმის წევრების მიერ. საქართველოს ყოფილი გენერალური პროკურორი ზურა ბადეიშვილის და ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილის დავით ქარსელაძის დანაშაულებრივი გეგმითა და ორგანიზებით, როგორც პროკურორმა აღნიშნა, დავით ქარსელაძე და ედი შერკობახიძე სრულად თანამშრომლობენ გამოძიებასთან, ამხელენ ზურა ბადეიშვილს და ისინი დაკავებულები არ არიან. გახსნილია 2007 წლის 7 ნოემბრის საპროტესტო აქციის დროს კობა დავითაშვილის ცემისა და თავისუფლების უკანონო დახვეთის ფაქტი. ჩატარებული გამოძიები დადგენილია, რომ კობა დავითაშვილის თავისუფლების უკანონო აღკვეთა და ნაცემ მდგომარეობაში გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადაყვანა განხორციელდა სპეცდანიშნულების რაზმის წევრების მიერ საქართველოს იმჟამინდელი გენერალური პროკურორის ზურა ბადეიშვილის და საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილის დავით ქარსელაძის დანაშაულებრივი გეგმითა და ორგანიზებით. კერძოდ, 2007 წლის ნოემბერში ქალაქ თბილისში რუსთაველის გამზირზე მიმდინარეობდა ოპოზიციის მიერ ორგანიზებული საპროტესტო აქციები. საქართველოს იმჟამინდელმა გენერალურმა პროკურორმა ზურა ბადეიშვილმა თავისთან კაბინეტში დაიბარა ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის უფროსის მოადგილე დავით ქარსელაძე და დაავალა, რომ მისდამი დაქვემდებარებულ სპეცდანიშნულების რაზმსა და ოპერატიულ დანაყოფებს გაიკონტროლებინათ ისეთი ხალხმრავალი ადგილები, როგორიც იყო ეგრეთ წოდებული ელიავას, ვაგზლის და ლილოს ბაზრობები. და ადგილზე ოპოზიციის ლიდერების გამოჩენისთანავე აღეკვეთათ მათი მხრიდან ბაზრობის ტერიტორიაზე აგიტაციისა და მიტინგზე წასასვლელად ხალხის მობილიზების ფაქტები. ზურა ბადეიშვილისგან მიღებული დავალების შესაბამისად დავით ქარსელაძემ 2007 წლის 7 ნოემბერს დილის საათებიდან შემოსავლების სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის სპეცდანიშნულების რაზმის წევრები ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე გადაანაწილა, სადაც მალევე აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი კობა დავითაშვილი მხარდამჭერებთან ერთად ელექტროგენერატორის შესაძენად მივიდა, რომელიც აქციის ორგანიზებისთვის ესაჭიროებოდათ. მას შემდეგ, რაც სამართალდამცავებმა კობა დავითაშვილი შენიშნეს, შემოსავლების სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის სპეცრაზმის უფროსმა ედი შერკობახიძემ ამის შესახებ დავით ქარსელაძეს აცნობა, რომელიც თავის მხრივ შემდგომი მითითების მისაღებად ზურა ბადეიშვილს დაუკავშირდა, რომლისგანაც მიიღო დავალება, რომ თავისუფლება აღეკვეთათ კობა დავითაშვილისთვის და გადაეყვანათ საგამოძიებო სამსახურის შენობაში. ამ დავალების შესაბამისად ედი შერკობახიძემ მის დაქვემდებარებაში მყოფ სპეცრაზმელებთან ერთად ძალადობის გამოყენებით კობა დავითაშვილი იძულებით ჩასვა იქვე მდგარ თეთრი ფერის ფორდის მარკის ავტომობილში, რის შემდეგაც გაერიდნენ ბაზრობის ტერიტორიას. ვინაიდან კობა დავითაშვილს თავისუფლების აღკვეთისას თავის არეში მიღებული ჰქონდა დაზიანებები და სდიოდა სისხლი, ედი შერკობახიძე მობილური ტელეფონით დაუკავშირდა კვლავ დავით ქარსელაძეს, რომლის დავალებითაც გატაცებული და ნაცემი კობა დავითაშვილი ნაცვლად საგამოძიებო სამსახურისა გადაიყვანეს გორის სამხედრო ჰოსპიტალში, სადაც იგი მოთავსებული იყო მომდევნო დღის 8 საათამდე. მაშასე სასჯელი კობა დავითაშვილის გადაცების და ცემის ფაქტზე ითვალისწინებს 7-დან აცლამდებადი თავისუფლების აღკვეთას. კმაყოფილება გამოძიების მსვლელობის მიმართ არ მაქვს, იმიტომ რომ ძალიან გაჭიანურდა საქმე. ძნელია იყო კმაყოფილი იმის გამო, რომ საქმე ასე გვიან გაიხსნა, მაგრამ ჯობს გვიან, ვიდრე არასდროს. ასე გამოეხმაურა კობა დავითაშვილი გამოძიებას. ველოდებოდი სამართლიანობის აღდგენას. რაც შეეხება უშუალო საქმის დეტალებს, მე მართალითაც აი მე შურეზიების ზომა შემსრულებლების მიმართ არ ამბობს. მე მათ მაშინვე შეუნდი, როცა მკლავდნენ იმ დღეს. რაც შეეხება დამკვეთებს, ძალიან რთულია შენდობა იმ ადამიანების, რომლებიც არ ნანობენ ჩადენილს, ისრაფიან, რომ კიდევ ჩაედინონ ასეთი რამ. რაც მოძრაობდა მისი ლიდერები, ისრაფიან და ნანობენ მხოლოდ იმას, რომ ვერ განახორციელეს ბოლომდე თავიანთი გეგმა და ვერ შეინარჩუნეს ხელისუფლება. სხვა სინანული ამ ხალხს არ აქვს, ამიტომ მათთვის შენდობა სახიფათოა საზოგადოებისთვის. რაც შეეხება შემსრულებლებს, არანაირი პრეტენზია არ აქვს გამოძიებასთან იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი დაკავებული იქნებიან თუ არა. თუ ისინი თანამშრომლობენ გამოძიებასთან, საპროცესო გარიგებას მე მხარს დავუჭირდი. მეცაც გეტყვით, მე მიმაჩნია, რომ ადეიშვილი ჩვეულებრივი როლია ამ საქმეში და თუ ადეიშვილი მისცემს ჩვენებას სააკაშვილზე, მე მის მიმართაც საპროცესო გარიგების მომხრე ვიყავ. გამოძიება დაიწყო ჯერ კიდევ სააკაშვილის დროს, უნებრივ ისინი თავიანთ საქმიანობას არ იძიებდნენ. ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ დაიწყო გამოძიება, მაგრამ შემდეგ შეფერხდა. ალბათ იმის გამო, რომ
კლავი იგივე ხალხი იძიებდა, ვინც შეიძლება მონაწილეობდა კიდეც ამ საქმეში. როგორც ჩანს, განახლება საკადრო, შეიძლება ვთქვას, დავნაშავების გაწმენდა, დავნაშავებისგან გაწმენდა სამართალდამცველ ორგანოებს და ეხლა დასრულდა ან დაიწყო. და ამიტომ მოხდა ამ საქმეში პროგრესი. არა, ნამდვილად არ ვაპირო პოლიტიკურ აქტიურობას. ანუ 2015 წელს დამთავრდა კობადავითაშვილის პოლიტიკა. ოღონდ კობადავითაშვილის პოლიტიკურ საქმე დამთავრდა 2003 წელს. როდესაც ქართულმა ხალხმა გადაწყვიტა, რომ კობადავითაშვილი სამსახური მას არ სჭირდა. ეს იყო კობადავითაშვილის პირველი კომენტარი მას შემდეგ, რაც პროკურატურამ განაცხადა, რომ ბრალი წარედგინა ზურაბადეიშვილს. დავითაშვილმა როგორც თავად მოისმინეთ განაცხადა, რომ იგი თანახმა საპროცესო გაუფორმდეს ზურაბადეიშვილსაც, რომელიც მისიაზე შუალედური რგოლია, თუ ადეიშვილი მისცემს ჩვენებას მიხეილ სააკაშვილზე. მაშასე კობადავითაშვილის გატაცების და ცემის ფაქტზე თავისუფლების უკანონო აღკვეთის ორგანიზების და სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამ მეტების ბრალდებით სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცნენ ზურაბადეიშვილი ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის უფროსი ყოფილი მოადგილე დავით ქარცელაძე და ფინანსთა სამინისტროს სპეცდანიშნულების აზმის ყოფილი უფროსი ედიშერ კობახიძე, თუმცა ეს ორნი როგორც გამომძიებელმა თქვა პროკურორმა, უფრო სწორედ თანამშრომლობენ გამომძიებასთან, მათ მისცეს ჩვენება ადეიშვილზე და შესაბამისად ისინი არ დაუპატიმრებიათ. ადვოკატთა ასოციაციის პრეზიდენტმა ზაზა ხატიაშვილმა კობადავითაშვილის საქმის გამომძიებას სწორი, მაგრამ საარჩევნო გამოძიება უწოდა. თავად დავითაშვილი, როგორც მოისმინეთ, ამბობს, რომ გამოძიებამ ძალიან დააგვიანა. რამდენიმე წუთში ამ თემით გავხსნი დებატებს სტუდიაში სამართლიანობაზე, დაგვიანებულ თუ ვერ აღდგენილ სამართალზე, მოსამართლეების დანიშნაზე საინტერესო დისკუსიას შემოგთავაზებთ. მანამდე კი დაგვიანებულ სამართალზე საუბრობ სულხან მოლაშვილის ძმაც. ძმის გარდაცვალების და დაკრძალვის შემდეგ მას კომენტარი აღარ გაუკეთებია. პირდაპირ ეთერში ის დღეს პირველად ისაუბრებს ჩვენი ინფორმაციით ვერ აღდგენილი, ვერ ნაპოვნი სამართლიანობის გამო ძმის გარდაცვალების შემდეგ მას პროტესტი აქვს და ამ პროტესტის ნიშნად პოლიტიკაში წასვლაც გადაწყვიტა. ვის აკისრებს პასუხისმგებლობას და რა აქვს სათქმელი სულხან მოლაშვილის ძმას? ეთერ თორნიკე მოლაშვილი განაგზობს კონტროლის პალატის ყოფილი თავმჯდომარის სულხან მოლაშვილის ძმა მართლა გადაწყვიტა თუ არა დაგროვილი პროტესტის გამო კენჭისყრა 2016 საპარლამენტო არჩევნებზე? თორნიკე, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მე სიმართლე გითხრა, ძალიან გამიჭირდება ალბათ დღეს თქვენთან საუბარი. მე აღარ მინახი ხართ მას შემდეგ, რაც გარდაიცვალა და დაიკრძალა სულხან მოლაშვილი. პირველ რიგში მე მინდა გადავამოწმო ინფორმაცია, თუ შეგიძლიათ რაიმე გითხრათ იმის შესახებ, რომ ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით თქვენ გაქვთ გადაწყვეტილი პოლიტიკაში წახვიდეთ ამ დაგროვილი პროტესტის გამო სწორედ. ხმა თუ შეიძლება? ხმარის მის დიაკის მენტორი. დიდი მადლობა, ხალბატონო, გაპირულებში თქვენ მოგესწრებისთვის და გამოვიყენებ დროს მაპატიეთ. მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, იმ საქართველოს ყველა იმ მოქალაქეს და არა მარტო საქართველოს მოქალაქეებს უბრალოდ, ვინც უცხოეთიდანაც გვირეკავდნენ და გაიზიარეს ჩვენი, ასე ვთქვათ, ეს ოჯახის დიდი ტკივილი და ტრაგედია. ყველას მინდა პირველში მადლობა გადაუხადო. რაც შეეხება ჩემ პოლიტიკურ გააქტიურებას, მოგახსენებთ, რომ მე სულხანის მეუღლე და სულხანის ბიჭები უკვე პატარები აღარ არიან, ჩამოყალიბებული კაცები არიან. მათთან ერთად დღეს დავჯდები კიდე რაღაცას, ასე ვთქვათ, ოჯახურ სფეროში გავივლით ამას და შემდეგ გადავწყვიტავთ, რამდენად გავაქტიურდები პოლიტიკაში. ალბათ ეს დღეს იქნება, როდესაც დაველაპარაკები ჩემს. ანუ გამორიცხული არ არის ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაცია, შეესაბამება მაინც სიმართლეს. კი ბატონო, შეიძლება რაღაცა იყოს, გეთახმებით ხალ ბატონო. აა, კი ბატონო, დღეს გადავწყვიტავთ ალბათ ოჯახი მთლიანად. ანუ დღეს მიიღებ საბოლოო გადაწყვეტილება. უბრალოდ არ მინდა სულხან მოლაშვილის გვარს რაღაც ჩდილი მიადგეს, თუნდაც ჩემი მხრიდან რომ არ გამოვიყენო მე სულხან მოლაშვილის, მიუხედავად იმის, მაგრამ ჩემი ძმა არის და ყოველთვის ჩემი ძმა იქნება. არ მინდა რომ გამოვიგდეს ისე, რომ აი ხა სულხანი აღარ არის და სულხანი ამოეფარა თავის ძმას. არ მინდა რომ ესეთი რაღაცა გამოვიდეს. აი, მაგრამ კარგი, გადავდოთ ეს სამომავლოთ, ალბათ გაირკვევა უახლოეს დღეებში, მიიღებ თუ არა თქვენ გადაწყვეტილებას, ამას ალბათ ღიად იტყვით. მანამდე მე ასეთ კითხვას დაგისვავ, თორნიკე, რამ განაპირობა თუნდაც ის, რომ თქვენ დღეს უნდა მიიღოთ საბოლოო გადაწყვეტილება? რატომ შეიძლება წახვიდეთ პოლიტიკაში? რა დაგიგროვდათ ისეთი დღეს
რისი გადაჭრაც სხვებს არ შეუძლიათ პოლიტიკაში და შესაძლებელია თქვენ თავადვე მიიღოთ ეს გადაწყვეტილება? დავიწყოთ სამართლიანობის აღდგენიდან, ნახე გამომდინარე ხალბატონო ეგა. ეხლა სააკაშვილის რეჟიმის პირობებში რა ცხდებოდა ციხეებში, მე ამაზე დროს აღარ წაგართვით, უბრალოდ პატარა მაგალითს მოვიყვან. ერთ-ერთ პატიმარს სისხლის დენა ჰქონდა ატეხილი, სისხლის განიცდილებოდა ერთ-ერთი პატიმარი და სულხანის მოუვიდა შელაპარაკება ციხის ექიმთან. ამის გამო სულხანის მიმართ აღიძრა სისხლის სამართლის საქმე და დღესდღეობითაც საქალაქო სასამართლოში არის განხილვა. სულხან მოლაშვილის მიმართ ციხის ადმინისტრაციაზე თავდასხმის გამო. ესე არის, ესეთი ბრალი აქვს წაგენებული სულხან მოლაშვილს. იქნებ ვინმე გააგებიოთ მურუსიძის მოსამართლეებს, ან თვითონ მურუსიძეს, თუ სულხან მოლაშვილი სააკაშვილის რეჟიმმა შეიწირა, აღარ არის სულხანი, გარდაიცვალა, მოკლეს სულხანი და იქნებ როგორმე საქმე მაინც დახურონ მურუსიძის მოსამართლეებმა. და არა მარტო ეს, ჩემ წინ კობა საუბრობდა, კობამ თქვა, რომ დაგვიანებულია ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, დაგვიანებული არის და არ შეიძლება ამდენი დაგვიანება. იმის მაგივრად, რომ ერთ ადგილას იყოს ნაციონალური მოძრაობა შემძვრალი და იქინა ხმასაც ვერ იღებდნენ, აქეთ პრეტენზიები აქვს და აქეთ პირობებს გვიყენებენ კიდე ქართულ საზოგადოებას და მთლიან საქართველოს. თონიკე, და თქვენ ძანებთ, რომ არის დაგვიანებული ეს. როგორ ფიქრობთ, რატომ მოხდა დაგვიანება? ამ სტუდიაში, საიდანაც ახლა მე გისვალთ კითხვებს, გარდაცვალებამდე სულ ცოტა ხნით ადრე იჯდა თქვენი ძმა სულხანი და იგი საუბრობდა სწორედ ამაზე, რომ მან სამართალი ვერ იპოვა ამ ქვეყანაში, ვერც არჩევნებიდან 4 წლის შემდეგ და ძალიან მალე ის გარდა იცვალა კიდეც. თქვენ როგორ ფიქრობთ, ვისი და ვისი მიზეზით არის დაგვიანებული, როგორც თქვენ ამბობთ? ჩემი აზრით ეს ყველაფერი კოაბიტაციის შედეგი არის. ჩვენ და სამწუხაროდ რეალობა ესეთია. კოაბიტაცია მოიტანა ეს შედეგი, რაც ქართულმა ხალხმა განეცადა ამ 4 წლის განმავლობაში. რომ არა ეს კოაბიტაცია და კოაბიტირულობა, თუ როგორ ავთქვა, აღარ ვიცი, ნაციონალურ მოძრაობასთან, შედეგი გაცილებით დიდი იქნებოდა და უკეთესი. და საქართველოს დღეს დარწმუნებულია, რომ უფრო წინ რამოდენიმე ნაბიჯით არა, უფრო კილომეტრებით იქნებოდა წინ საქართველოს, რო არა კოაბიტაცია ნაციონალურ მოძრაობასთან. კი, მაგრამ აი თქვენ ახსენეთ ახლა ცოტა ხნის წინ მურუსიძე და ვისი ბრალია ეს კოაბიტაცია? მე შეგახსენებთ, რომ ბიძინა ივანიშვილმა მურუსიძეს უწოდა რეჟიმის მსხვერპლი, მურუსიძეს, რომელიც იყო თქვენი ძმის საქმის მოსამართლე, არა მხოლოდ ასევე გირგვლიანის, მაგრამ კონკრეტულად სულხანის საქმის მოსამართლე იყო და მას ქვეყნის არაფორმალურმა ლიდერმა, მართველმა, თუ როგორც უწოდებთ, არ ვიცი, უწოდა, რომ ის თავად კი არისო დამნაშავე, არამედ ის იყო რეჟიმის მსხვერპლი. აქედან გამომდინარე მე გისვამ თქვენ კითხვას, ვინ მოიტანა ეს თქვენთვის ეს უსამართლობა და ეს კოაბიტაცია, ვინ არის ამაში დამნაშავე? ალბათ უცხო ქვეყნებს უფრო დავადანაშაულებდი, ვინც სხვერცხობს საქართველოს პირად და შიდა საქმეებში ინგადა. რაც შეეხება მურუსიძეს, ესეთ რაღაცას ვიტყოდი მე პატარას, მაპატი ენგა ცოტა იქით გადავალ. მანუჩარ კაპანაძე იყო ესეთი მოსამართლე, არ ვიცი ახლა სასამართლო სისტემაში არის თუ არა. და პიროვნება გამოდის და იძახის ერთ-ერთი სულხანის ხდომის დროს, როდესაც ერთ-ერთი ხდომა დამთავრდა, მე ძახის, რომ თორნიკეო, თუ არ შეწუხდები, ერთ-ერთი ჩემთან შემოდი ოთახში და შევდივარ მანუჩარ კაპანაძის კაბინეტში. შემომიტრიალდა და მეუბნება პირდაპირ, თორნიკეო, შე როგორ ფიქრობ, მე თქვენზე მეტად თუ არა, თქვენზე ნაკლებად არ განვიცდიო სულხანის გასამართლებას და თქვენ გონიათ მე ეს მინდაო ყველაფერიო? არ მინდაო. და ხო უნდა მიხვდე თუ ამასო? კარგი, გასაგებია მამუჩა ყველაფერი, რამდენი უნდა მიუსაჯო ბოლო-ბოლო მითხარი, მე ვთქვი და მე რა ვიცი რამდენი უნდა მიუსაჯო, რასაც მეტყვენ იმას მიუშიო და გამიგიო ძალიან თქო. მე მამუჩა კაბანაძესაც თქო გამოვიდეს და დაადასტუროს ეს. მე გმირობას ვერ მოვთხოვ, რომ ჩემი ძმის გულისთვის ციხეში წადი, ვიღაცას ვერ თხოვდი ამას და ჩემი ძმის გულისთვის ცოლშვილი მშიერი დატო იყო, მაგრამ ამ კაცმა აღიარა ჩემთან ეს ყველაფერი. და მე პრეტენზია მანუჩარ კაპანაძესთან რამდენი ინტერვიუ მაქვს მიცემული, საერთოდ არ მიხსენებია. უბრალოდ მოხდა ის, რომ სულხანი აღარ ამყავს და აქედან გამომდინარე იძულებული ვარ ეს ყველაფერი თქვა, მაგრამ გრიგალაშვილი და მორუსიძე რო გამოდის და მორუსიძე რო იძახის დღეს იგივე განაჩენს დავაყენებდი სულხან მოლაშვილის მიმართებაში. შეოჯახაშენებულო 40 შუამდგომლობიდან ერთ-ერთი რო დაგეკმაყოფილებინა, თუნდაც ის, რომ რეზო შავიშვილიც ამოწმებდა მანამდე რკინიგზას, კვარციც, აზოტს რუსთავში, ხო აღარ მიუსჯინე და ეს 3 მილიონი რო საიდანაც მოიტანეს. არ ახსოვთ რაზე დაიჭირა სულხან მოლაშვილი 37201 ლარიო კონტროლის პალატის თანამშრომლებს დაურიგა 3 წლის განმავლობაში და სულხანის თეთრი არქონია აღებული.
აქ იმაზე არა საუბარი, ვის 3 მილიონიდან თითქოს სულხან იმ რაღაც არა. ეს ყველაფერი არის ბლეფი, მოგონილი. ადამიანი გამოდის მოსამართლე, რომელმაც ბიძინა ევანიშვილს მოქალაქეობა წაართვა, საქართველოს მოქალაქეობა. მერე გამოდის და იძახის დღეს მე მურუსიძე ვარ და ეს დღეს კიდე საქართველოს მოსამართლე. ვინ არის ეს მოსამართლე? აბატია, თინა გვარი აღარ მახსოვს და არც ჩობი არ უარც მახსოვს ალბათ. რა ერთ-ერთი მოსამართლე, აი ბიძინა ევანიშვილს მოქალაქეობა ვინ წაართვა, ენგა. დიახ. ის გამოვიდა მერე მურუსიძის გვერდით იდგა და თქვა რომ მე დღეს მურუსიძე ვარო და დღეს ეს მურუსიძეები არიან და თქვენი ბრალია. ამას გეკითხები თორნიკე, როცა მე თქვენ გისვამთ კითხვას, ვინ არის თქო ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი? დღეს საპროტესტო აქცია იყო იუსტიციის საბჭოსთან, ჩვენ ძალიან საინტერესო დისკუსია გვექნება თქვენ შემდეგ პირდაპირ ეთერში სწორედ ამ სასამართლოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და მე მაინტერესებს, აი როცა ჩვენ საუბრობთ იმაზე თქვენ ახლა ასახელებთ მურუსიძეს, როცა საუბარი არის მაგალითად მოსამართლე ჩემიაზე, არა მხოლოდ ძალიან ბევრი ადამიანი ჩემი მოსამართლე იყო პირველ. თქვენი მოსამართლე იყო და მის დანიშნაზე დღეს და ასე შემდეგ, ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი? ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ინგა. მე ხო არ ვნიშნავ მაგათ. სააკაშვილი ხელისუფლებაში ასე რომ ვთქვა, თვითონ ვარდების რევოლუციით რომ მოვიდა, სახელი შეუცვალა სასამართლო სისტემას და ყველა მოსამართლე ჰაერში დატოვა. და დანიშნა ეს ხალხი, ვინც ერთგული იქნებოდა ზაზამეიშვილიდან დაწყებული, ვინც სულხანი გაასამართლა ანალოგიურად. დიახ. და არც ერთი შუადგმობა არ დაუკმაყოფილა სულხანის ადვოკატებს. ეს ხალხი ვინ მოიყვანა? რაღაცა უნდა მომხდარიყო. არ შეიძლება დღეს ადამიანი მგელი იყოს. მე სააკაშვილის მოსამართლეებზე მაქვს საუბარი და უცებ გადაეცვა ცხრის მოიცვა ცხრის ტყავი და დღეს უკვე ბატკანი გახდი. არ შეიძლება. უბრალოდ არ შეიძლება და ამ ხალხის სისტემაში დატოვება. 99.9000-ი თუ რაღაცა ქონდა, ხო? ხალბატონო ინგა. დიახ. და ისინი გამოსწორდნენ, ფრთები ამოუვიდნენ, ანგელოზები გახდნენ. და მას რა ხდება? აი თქვენ საუბრობთ, თქვენი მოსამართლე იყო ჩემია, ახსენეთ მეიშვილი, საუბრობთ მურუსიძეზე, რომელიც იყო სულხანის მოსამართლე. მაშინ როგორ გავიგოთ, ანუ ხელისუფლება, დღევანდელი ხელისუფლება წარმატებით თუ თანამშრომლობს იგივე მოსამართლეებთან, მაშინ მათი დაპირება სამართლიანობის აღდგენაზე ყოფილა ბლეფი? რა გიპასუხოთ? მითხარი და გიპასუხებთ. თქვენი პასუხი უფრო მაინტერესებს მე, იმიტომ რომ წინ ვიზის თორნიკე მოვაშლი. სამართლიანობის აღდგენა, ინგა. უნდოდათ აღდგენა სამართლიანობის, უბრალოდ ჩაერია ესეთი ხალხი და ბევრი აღიარებს დღევანდელი ხელისუფლებიდან, რომ ჩაერია ესეთი ხალხი, რომ უბრალოდ ნაციონალურმა მოძრაობამ აჯობა. აჯობა ნაცნობობით, აჯობა თუნდაც არ ვიცი მე რა ქონდა ნაციონალურ მოძრაობას ამდენი გაკეთებული და რა სიხდიდნენ ამდენ ფულს ქართული ხალხისგან ამოცული წამები და სიცხლით. ყველა ناقიდი ყავდათ ნაციონალურ მოძრაობას და აიძულეს მთავრობას. არ მინდა რომ დაუშვა რომ მთავრობამ ამაზე ხელი მოაწერა. არ მინდა ეგრო დაუშვა და ვიფიქრო. მაგრამ ფაქტი სახეზეა. თორნიკე, კიდევ ერთ კითხვას დაგისვამ და მე უკვე სტუდიაში გადმოვინაცვლებ, რა არის დღეს თქვენი მთავარი სათქმელი? აი პირდაპირ ეთერში რას ეთყოდით ხელისუფლებას? სულხანმა თქვა ბოლოს სტუმრობისას ჩემთან, რომ მას ძალიან მოსწონს ბიძინა ივანიშვილი, თუმცა იმედები გაუცრუა ქართულმა ოცნებამ და მას ჰქონდა ძალიან ბევრი პრეტენზიები სწორედ სამართლიანობასთან დაკავშირებით. თქვენი სათქმელი რა არის და თუ წახვალთ პოლიტიკაში, რა იქნება თქვენი მთავარი გზავნილი? თუ წავალ პოლიტიკაში, პირველი და მთავარი გზავნილი იქნება ჩემი სამართლიანობის აღდგენა, რაც შეიძლება მომკლოს ვადებში. ეგ ერთი და მეორე, მე მთხოვ დღევანდელ ხელისუფლებას, პროკურატურას, სულხან მოლაშვილიდან დაწყებული, რაც შეიძლება მალე აღადგინონ სამართლიანობა და ეხლა ვიტყვი სულხან მოლაშვილის პირადად ჩემი ძმის მიმართებაში. აღადგინეთ სამართლიანობა. პირობას გაძლევთ, მაინც აღდგება სამართლიანობა. მადლობა, ჩემო კარგო, დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად. წარმატებას გისურვებ და დაველოდები უკვე თქვენგან გადაწყვეტილებას პოლიტიკაში წასვლასთან დაკავშირებით. მე მაყურებელს შევახცენებ თორნიკე მოლაშვილი, სულხან მოლაშვილის ძმა, საუბრობდა პირდაპირ ეთერში, რომელმაც ახლა თავადვე გაიხსენა, რომ მაგალითად მოსამართლე ჩემია, ვიზე ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ უკვე დისკუსიის ნაწილში, ერთ-ერთ მოსამართლეზე იყო სწორედ თორნიკეს მოსამართლე. მურუსიძე იყო სულხანის მოსამართლე და ასე შემდეგ. გემშტობები, წარმატებები თორნიკე და სწორედ სამართლიანობის თუ უსამართლობის კონტექსტშია, როგორც უკვე ვთქვი შემდეგი თემაც, საპროტესტო აქცია იუსტიციის საბჭოსთან. დღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭო მხრიდან კენჭის ხდება ისეთი მოსამართლეების, როგორებიც არიან გვანცა ყუფარაძის საქმის მოსამართლე თამარ ალანია, რუსთავი ორის მოსამართლე თამაზ ურთმელიძე, გირგლიანის მოსამართლე გიორგი ჩემია, რომელზეც ეხლა